გამოიცებინა ამდენი აუდიტორიის წინაშე. მეკი გიცნობ, მაგრამ გაეცანი ხალხს. ვარ საქართველოს ნაკრების თილისმა, ფეხბურთში ოთარ მამასახლის. კი, ვიცნობ. თილისმა. იმიტომ თამაშობს ესე კარგად საქართველოს ნაკრებს. მეგონი ცუდი თილისმა გაქვს. რატო? არა, ეხლა გაქვს, ეხლა. აი, ეხლა გაქვს. ეხლა 2012-ში გაქვს. რა წარმოგვიდგენ დღეს ოთარ? ჩიფსის ბანკაზე ბურს ვაჩერებ და ვაცემინებ და არ ვარდება ბურთი. რადგანაც აცემინე, აი გამაგებინე, როგორ? როცა კიდე აცემინე? ხე, ესე ვაკეთებ. აც. არასდროს აცემინებ შე. კიდე რას აკეთებ? კიდე რემ შეგიძლია? შემელია ფეგურთელის პაროდია აშკას ვაბრა კინკლაძე, შევჩენკო, კაგაძე, რონალდინიო. აი აბა დავიწყოთ. ფეგურთელის პაროდია იაშკა. ვეწყინოს ახა იაშკას და თავის ზიდანი არის ვინა ზიდანი რონალდინიო ალბინდე შენ რა თქმა უნდა მესის პაროდია მესი ახი კალაძე კალაძე ერთი ფუთ ნახე იყურე აბა შენ ახა ეს ახალ თუ რაღები თქო დააცემინე ხლა სტოპიში დაი მეგონი საკმარისი არის ხა ეს ყველანი მიყვარხართ და თქვენ ჯიური წევრებო იცით აი შემდეგ ტურში გადაგიყვანი მე რა უნდა ხა რა უნდა ქნა და ლექსები უნდა წავიკითხო. ჩემი დაწერი ლექსები. რას ლაპარაკობ? მოვიტანო ლექსი წავიკითხო. არა, არა. ერთი წამი. რომ მოიტანო და წაიკითხოთ მერე რა სიზამ? მერე? მერე? აი სოსონ არიმანძეზე მაგად მიმდებ. იმას უნდა გადაუჯობრო. აგერ არის. აქ არის. რაო! ოთა, არის იცი? რას ზაკეთებ? ეს არ არის ამ პროექტისთვის, ხვდები? ეს არის პროექტი ნიჭიერი. როიმე? აქ უფრო განსაკუთრებული ნიჭის მქონე ადამიანებს შეძებთ, ჩემო ოთარ. და ლექსები წერე ხო ნიჭია, კაცო? რა თქმა უნდა, ნიჭი. ხო, აი მაგ ლექსი და დაგიკითხო, მაგარი ლექსია რა. კაი, კაი, დაგიკითხო. დაგიკითხო. შემომიტანო ლექსი ხო? პირველი. ლექსი, ჟიურის წევრებს ყველანი ამ ქვეყანაზე ჩვენ ვართ მიწიერები თქვენ უნდა აღმოაჩინოთ დარბაში ნიჭიერები კარგი პიროვნებები ხართ ალბათ იქნებით კრიტიკულები აქ მე პრიზები მინდა მომიგო და მე არ მინდა ფულები ვანო რაღაც მინდა გითხრა ჩაქჩურჩულო ჩუმად ყურში გეკითხები ძალიან თხო გადამიყვან შემდეგ ტურში გააკეთა მესი გააკეთა ბოლოს ინტონაციური პოეზია. გადამიყვან შემდეგ ტურში. ხო, აი, როგორ? გადამიყვან შემდეგ ტურში. გადაიყვან შემდეგ ტურში. ჯიური. კაი, მოდი გადაწყვეტილება მივიღოთ. გეგა. არა. გეგა ამბობს არას. არა, რა გავაკეთო. კაი ადამიანი, გადასარევი. რაცა დაკეთებ, არ არის კაი. რაჩი გვაჩვენე არისო ისეთი ძალიან гранდიოზული და განსაკუთრებული, მაგრამ ხალხის გართობა ძალიან შეგიძლია. ამიტომ მე მოგცემდი შანსს და გივიტყოდი კი. ვანო, ვანო, ესე იცი ხოლმე, გადაწყვეტილებას მომიჩეჩებ ხოლმე ესე რა. მე რა შუაში ვარ? მე მაქვს ჩემი გადაწყვეტილება. I will be stronger they call me freedom just like მე გონიცი რა ვიჯერ საკრია ესეთი ხალისიანი ადამიანი და მოდი მივცეთ შანსი და შემდეგ ტურში გვიმღერეთ კი ერთი რამე უნდა გითხრათ რა თალბოტონო სოფო თელი მსოფლიო მაგ მოვლილი თალი მინახე მაგრამ თქვენი ლამაზი არ მინახია ცხოვრება და არ არსებობს გელოდები ჩემდე ქრო. გადო, კარგად იგავით, ხალხო. მიყვარხარ.
მიდი გაგო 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 ოპა ეგრეთია გაგო ოთარი მეორე ტურში გადავიდა და რაც თავარია ცნობილ გულშემატკივარს უკვე თავად ეყოლება გულშემატკივარი შემდეგი მონაწილე ილუზიონისტია ბავშვების გაოცება უკვე მოახერხა აბა ვნახოთ ჯიურის თუ მოხიბლავს მე ვარ ავტოცეცკეშვილი 16 წლის ვარ თვითნასწავლი ილუზიონისტი და ვცდილობ რომ ხალხი დავაკვირო ჩემი ფოკუსით გასაპირე თავს ხარ ა უი ეს ის თოკი გაქვს ესე იგი ეს ცოტა საცმლის არის მაგრამ დანარჩენი შენებია აბა მიდი შენ არის ვიულო და კი მიდი აი ნახე იქ არის შენი თოკები გელოდება ყველაფერი გელოდება იქ გამარჯობა. გამარჯობა. ეს ნომრის ნაწილია თუ? მე შემიძლია თვალებით შევკრა თასმა. მე ხელი შემიძლია. ჩვენ ჩვეულებრივად ხელი შეკრა, შეკრა, ჩუ. დასულა ხარო. ეს რა დამანახე? აი წელი რო ტივა ესე უნდა შეიგრაფო. გაგვიცან. ავტოციცკიშვილი 16 წლის. დღეს წარმოგიდგენთ თოკებით манипуляციას. ანუ ილუზიონისტი ხა? ყველა ფოკუსი გაგ გამოხსნილი? კე, ნამდვილად. ადამიანი ოქრება, როგორ ხრებია, როგორ ხრებია. ეგ მე ვიცი. არა, სწავლე, არა შენ სწავლე. ეს რა იცი? ვინ გადავა შემდეგ ტურში მაგაზად ნახავ, დაბოთ. დაიწყე ნომერში. მაქვს სამი სხვადასხვა ზომის თოკი, რომელსაც გაჩვენებთ სათავოდ. უი, ეს მას ვაა, მახსოვს ეს მეც ვიცი ეს. ხო? ეხა რაღაცებს ისამდე გაატარებ სამივეს. ზუსტად ვიცი. კეცავ? 10 წლის ვიყავი ეს, რომ მასწავლოს ეს ბოკი. აბა აბა ეგრეც ვიცოდიო ანუ ესე ილუზიონისტობა ისე რომ მოლოდნელი რაღაც მოგაკეთებს შემდეგი ფოკუსისთვის მე დამჭირდება წამყვანი ციკადავანო თქო ციკადავანო მე მახს თოკი მე ხო ქონდა უკვე ვაჩვენოთ შენ ისე მარტო თოკებზე მუშაობ თოკმეისტერი დავუშვით რატო გააზრდაცები? რო ნამდვილად ჩაულებრივი. აა, გაჭრილი რო არიყო. ასე, თუ შეიძლება რომ გაჭრა. სწორად გაჭერი. სწორად გაჭრა. კი. შენი რო გაჭრა, მე კმაყოფილი ვარ. კი, ნამდვილად შენი რო გაჭრა. მაგალითად ჩამოვატარე ეს. სწორად გაჭერი, სწორად. კიდე გავჭრა? სწორად, სწორად. მოვაჭრა, ანუ? კი. ესე? სწორად. ანუ თანაბარი ბოლო. ხო, თანაბარი რომ იყოს მას. თანაბარი ბოლო. სწორად, სწორად, ისე მე წესიერა, წესიერა. არა, მე გთხოვე რომ სწორად გაჭერი. ეგ ეგ გაწვარო ზეგამდე. არა, არა, სწორად თქო. აფო. კაი. კარგი ხარ, კარგი, კარგი, დავამთავროთ ეს ფოკუსი. გამთელა, ვაივე, დედიკო. არა, მართლა გამთელა. კარგი, მადლობა გადავხადოთ საფანებს, მეგობრებო, რომ მიიღეს მონაწილეობა. დიდი მადლობა, ციკადავანიკო. ავტო მესამე წელია უკვე მიდის რა ნიჭიერი და წინა წლებში იყო რამდენიმე ბიჭი ვინც საკეთებდა კარგად წელს შენ მოგეთხოვება იმაზე მეტი ვიდრე იმათმა გააკეთეს და ეს არ არის იმაზე მეტი სამწუხაროდ იმაზე ბევრი უკეთესი უნდა გაეკეთებინა მე ვამბობ არა სამწუხაროდ სამწუხაროდ არა მე ვამბობ არა მაგრამ წარმატებებს მაინც მადლობა ავტოს არ გაუმართა თოკებით манипуляციამ ჟიურიზე შთაბეჭდილება ვერ მოახდინა. აი, იქით არის. ეს თოკი ხარ გინდა? გვიტოვე სუვენირად.